დადებითი ემოციით შევდივართ, შემართებით და რაღაცა. არ ვიცი ნახოთ. ყველაფერი გარეთ. აუ, შენი დასახელებია. რაღაცა მოდის. აჰა. ალო. ალო, გამარჯობა, გელა ხარ? რა მაინტერესებს თქვით, ერამ გრანიტის გაბრამ ჭირდება 30 კვადრატულზე და თავისუფალი თუ იქნებით უგეცლებათ. კი, ჩემი ძმა, ორი კვირის საქმეა ძმო, აი ხვალიდანვე დავიწყებთ, გეცლება, პრობლემა არ არის, ყველაფერს გავაკეთებ ძმა, რა. ალო. ალო. გელა, ერთი კვირა გირეკავ არ პასუხობ ძმაო და რა ვიცი, რა შეა საქმეა? მუშაობა არ დაგიწყეთ უკვე რა და არც გიპასუხია ტელეფონზე ძმაო. ჩემი ძმა, აი ლაშას мама გარდაიცვალა, გუშინ დავარმახეთ მო ხვალიდან დავიწყეთ მუშაობას, აი ძმურად, პროსტა აი კაცურად, გამიგე 50 ლარი ჩაგვიწყე პროსტა ობიექტზე რომ მოვიდეთ ბიჭები რა. ალო. ალო, გელა, ისე მე ვარ რა და რა ვიცი ხა, ტელეფონზე რატომ არ პასუხობ ძმაო? ერთი კვირა კიდე გირეკავ, 10 დღეა გირეკავ, წინაზეც არ პასუხობდი, ეხლაც არ პასუხობ და რა ვიცი, როდემდე უნდა გელოდო ეგ მაინც მითხარი, რომ ვიცოდე, აკეთებ თუ არ აკეთებ. აი, ძმურად აი ხა, კაცურად გამიგე ხა, ალალ დგეუმნები ძმაო, აი 3 დღის წინ რაღაცა араყი დაული ეთ ბიჭებმა, აი სუყოლას დედა ძმაო რა. პროსტა აი კაცურად გამიგე 50 ლარი ჩამბირიცხე, მოვად და შეუბერავთ როგორც გითხარი ძმო, ისე იქნება ყველაფერი რა. მოგება. ამ ვიდეოს ირონიას მიხვდებოდით, ალბათ, ვისაც ერთხელ მაინც ქონიათ რემონტთან შეხება ცხოვრებაში. ნამდვილად. მოგესალმებით, მე გიორგი ბოკუჩავა, უჩა დოლაბერიძე, ჩვენ ვართ სამშენებლო სარემონტო კომპანია ევოსფეისი 10 წლიანი გამოცდილებით და წარმოგიდგენთ ამაბის გამოსავლის მოსაძებნად ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა გაგვიკეთებინა მობილური აპლიკაცია რემონტის ასისტენტი, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია სახლიდან გაუსვლელად მობილურით დაგეგმოს მისთვის სასურველი ფართის რემონტი. ეს იქნება ფართის მონაცემების შეყვანით, შეძლებს შემდგომ უკვე აირჩიოს მასალები, ჩვენ ბაზარზე არსებული ყველა მასალა, გადავიდეს უკვე ბაზაზე, სადაც ნაჩვენები იქნებიან ხელოსნები, აირჩიოს ხელოსანი, დაგეგმოს ასევე ლოჯისტიკური ნაწილის, რომ იტანა, ატანა, ტრანსპორტირება და რაღაცეები. აი მაგალითად დამატება სამუშაოს, შეიყვანს მონაცემებს, სიგრძე, სიგანე და ასე შემდეგ, დააწყება გამოთვლას, დაუენგარიშებს აპლიკაცია ყველა ხარჯს, რაც მოიცავს როგორც მასალას, ასევე ხელობას და ასევე ლოგისტიკის ხარჯს და დაამატებს ხარჯთა რიცხვში. დამატებით ვიტყვი, რომ ერთი რაც თავარი უნდა თქვათ ის, რომ არის რაღაც სამხრივი ურთიერთობა არის კლიენტს ჩვენსა და ხელოსანს შორის და დაზღვეული ხდება უფრო მეტად ვიდრე ჩვეულებრივ შემთხვევებში არის, თუ ჩვენ მაინც საუბრობთ ქვედა სეგმენტზე, ეკონომ სეგმენტზე. საშუალოდ ეკონომ რემონტის შესრულება პირობითად თეთრი კარკასიდან 300 ლარის ბიუჯეტი მოიცავს, რაც მოიცავს ხელობას 40%, ხოლო მასალა 60%. ანუ 120 ლარია დაახლოებით ხელობა, 180 ლარი არის მასალა. გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, ეს არის უკვე ჩვენი სავარაუდო პროგნოზი, თუ იქნება ბაზრის 5%. ამ შემთხვევაში ერთ დავამატებ, რომ ეს მხოლოდ თბილისი არის და მხოლოდ ახალგაყიდულ ბინებზე არის, ანუ რა შეიძლება ნაკლები ის მოლოდინი რო ქონდეს, ასე. უეჭველაც არემონტო რაც. ხელობიდან ჩვენი საკომისიო იქნება 7%, ანუ რასაც გადაუხდის მომხმარებელი ხელოსანს, იმის 7% იქნება ჩვენი მომსახურების საკომისიო, რომელიც ხელოსნიდან მოდის და არა ამ ესე ვთქვათ მომხმარებლისგან. ამ ერთ შეთყვი რა მარტივად უცებ ციფრი. ხელოსანები ხთი თქვა? ბატონო, ხელოსანი გიხდით? ამ ეტაპზე ხელოსანზე ვაპარაკოთ, თუმცა მარტო ხელოსანზე არა. მარტო ხელოსანი არა. მაგრამ აი ხელოსნის ნაწილში ეს 7% თქვათ რა და აი მარტივად რო ვთქვათ, დავუშვათ 100 კვადრატული არის რაღაც ბინა არის გასარემონტებელი, ან რაღაც საქმე არის, რომელიც დავუშვათ 300 ლარობაზე 30000 ლარია და იმის შესრულებული უნდა აიღო მხოლოდ 40% ანგარიშო, რომელიც არის ხელობა და იქიდან 7% არის თითო ასეთი მასალებიდან მარკეტებს ახდებით, ხო? კი, კი, აბა აი გათვლა
მაგ ესეთი მოხარებელი არ უნდა იყიდეს ვიდრე ხელოსანი, არა? არა, მოხარებელს არ უნდა გაუძვირდეს. ხო, ანუ აქ ვიტყვით, რომ ანუ 5% გათვლის შემთხვევაში, მხოლოდ ახალ ბინებზე და მხოლოდ თბილისზე რო ვივარაუდოთ, მარტო ხელოსნიდან ამონაგები, ანუ ის, რასაც მომხარებელი უხდის, არის საშუალოდ 522000 ლარი და თუ მომხარებელი ამ აპლიკაციიდან მხოლოდ იმ მასალის 20% შეუკვეთავს, რაც ჭირდება, მხოლოდ 20%. აქედან 10% რომ მივიღოთ ჩვენ, ეს იქნება 223000 ლარი. ჯამში გამოდის 745000 ლარი წლიური შემოსავალი ამ აპლიკაციის საშუალებით. მუშაობა დაწყებული გაქვთ, ანუ ეს ჩვენ ბაზას ვაგროვებთ უკვე ხელოსნების და ეხა გადავალთ იმ ნაწილზე, რა შეგვჭირდება ინვესტორი და რატო ვეძებთ ინვესტორს. ბეტა ვერსია რომ შევიმუშავოთ ჩვენ ამ აპლიკაციის დაახლოებით 150000 ლარი და სანაცვლოდ გთავაზობთ 10%-იან შემოთავაზებას. ხო, აქვე გადავალ 5-წლიან პროგნოზებს. პირველი წელი თუ 3%-ს ავითვისებთ ფაზრის, იქნება მოგება 57000, მეორე წელი თუ 4%-ს ავითვისებთ, იქნება 206000 და მესამე წელი რო 5% ავითვისოთ, იქნება 355000. ესთან თბილისზე ლაპარაკი. მხოლოდ თბილისზე, ხო? და მხოლოდ ახალ ბინებზე. როცა დავქოქავთ, ანუ უნდა მოვიცვათ ბათუმიც და მე იდეაში ამის გატანაც შეიძლება. მაგის ან დაახლოებით როგორც მივხვდი, 5 წელიწადში გამოსდის ინვესტორს იმ 10%-ით სანხის უკან დაბრუნება, ხო? იმიტომ რომ სადაც 1,000,000 მოგება. კი. მაგ პერიოდში. ხო, უხეში დათვლებით ეგრე გამოდის, კი. ილიას ის რა ვიღოთ, ხო, მაგალითად გამოცდილება. ყველა ეგეთი დიდი კომპანია დღეს ესე მუშაობა სამშენებლო კომპანიას, რომ რაღაცა პროექტი აქვს, აცხადებს ტენდერს და ამ ტენდერში მოსდის შეთავაზებები, ხო? ანუ რეალურად მე ესე მოვიქცეოდი თქვენ ადგილას, შევქმნიდი ამ აპლიკაციას, რომელიც საშუალებას მიცემდა ერთეულ ადამიანებს, რომ მე რო ჩემი სახლის რემონტი მინდა, დავდო პროექტი, ვაჩვენო, როგორი სახლია, როგორი ტიპის რემონტი მინდა და მივიღო შემოთავაზებები სხვა კომპანიებისგან და ამ თითოეულ შემოთავაზებაში გადამიხადოს მე როგორც აპლიკაციას ამ კომპანიამაც ფული, იმიტომ რომ მე რეალურად მიმყავს კლიენტი. კლიენტი მიმყავს, რომელსაც უნდა რემონტი. ეს ხედვა ამ ხედვასთან რამდენად ახლოს არის ის, რასაც თქვენ აპირებთ? ეს ბევრად უფრო მარტივია. ხო და აი რას აკეთებს, მაშინ მოგვიყევი? ეს ანუ შენ ავტომატურად არეგულირებ, ანუ ეტაპებს, არ გჭირდება ზედმეტის გადახდა სუპერვაიზორისთვის და შენ მართავ ოღონ აპლიკაციის საშუალებით, როგორც ეტაპებს, ასევე ბიუჯეტს და ასევე ხელოსანს, რომ ვადებში ქონდეს ეს ყველაფერი და თქვენ რასაც საუბრობთ, ეგ უფრო ცოტა პრემიუმის სცენარი, როცა სუპერვაიზორის გჭირდება. კარგი თემა ზოგადად, ასაც აკეთებ, ძალიან მაგარი თემა არა, უბრალოდ ამ ეში ამის დაორგანიზება თქვენ გამოსილებას გაქვთ გარკვეული და იმ ხელოსნებთან და ზოგადად სამწუხაროდ კულტურა ძალიან უთვლესი თემაა და ამის დაორგანიზება მერე რემონტიდან ისეთია, ხო, აი მომხარებელმა რომ კვალიფიკაცია გამოთქვა ჩაიბარო სამუშაო რო კვალიფიკაცია იყოს, მერე არ ჩაიბარა აქ ხელოსნები არასამართლიან თარჩება ამას ამ დავას თუნდაც, ხო, როგორი თან ხდებით ახლა შეიძლება უფრო მომთხოვნი იყოს მომხმარებელი, ან ხელოსანი იყოს, თა დაკეთილს კეთილს ინესერი არ იყოს და სამწუხაროდ არ აკვავ ჩვენ ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები ბევრი. ერთხელ ხმებით, მაგრამ ანუ ეს ერთ-ერთი როლი ის არის, რომ ეს კარგად გაიფილტროს და ეს ხალხი ისე უნდა ყავდეს, რომელიც სუიტრიალებს, ასე ვთქვათ, აკეთებ ტრენინგებს, შაუტარებ ასე შემდეგ რა, ბევრი რამე არის, რითაც შეიძლება მაგის დარეგულირება ასე თუ ისე რა. დროა შესადარებლად კარგი რეფერენსი არის, როცა იღებ აი ტაქსების სისტემა როგორ იყო ჩვენთან მანამდე, რა ტაქსებით მოძრაობდნენ, როგორი ურთიერთობა ჰქონდათ, ხო, კლიენტთან და ასე შემდეგ და დღეს ასე თუ ისე მაინც დარეგულირდა. თქვენ კონკრეტულ პრობლემას წვითავთ. ეს ძალიან კარგი თემა იდეის დონეზე, მაგრამ ურთულესი ბიზნესი. იდეის დონეზე არის ძალიან მაგარი და შესულე. თქვენ თუ ამის შესულებას მოახერხებთ, საოცრება იქნება რა. რომელსაც თქვენ წვითავთ, ეხლა თავიდან ბოლომდე რომ მოგისმინეთ, არის სორსი, ანუ მოძებნა, ასე ვთქვა, დაკავშირება იმისი რემონტის მსურველის ხელოსანთან. მე მანდ დავრჩებოდი რა. მეც მანდ დავრჩებოდი, მაგიტო დავიწყე. და რატო დავიწყე გეტყვით? იმიტომ რომ როგორც კი დეტალებში დაიწყეთ შესვლა, იქ უკვე გამიჩნდა სერიოზული კითხვები. ნუ აიღოთ B2B ბიზნესი. გამოდგათ ესეთი აპლიკაცია, რომელიც აძლევს საშუალებას თუ პროექტი აქვს ატვირთოს ან სიტყვიერად აღწეროს როგორი არის. ეს ლიდი შეფუთოთ
და ემუშაოთ ამ რამდენიმე ათეულ, ასეულ კომპანიას, როგორც ლიდების გენერატორმა. მიუტანოთ ლიდი, იმან დააგენერიროს ოფერი, თქვენ არეუბნებით ჯერ არც სახლის მისამართ, არც სახლის მიახლოებით ეუბნებით, არც ინფორმაციას უზიარებთ, რომ პირდაპირ დაუკავშირდეს თქვენი გვერდისავლით, გაუკეთებს ოფერს, ეს აირჩევს ოფერს და საბოლოო ჯამში თქვენ ამ ლიდის მიტანაში მიიღებთ ფულს. შეიძლება. ჩვენით თუ ჩვენ გაქვთ ახლა ოფერი. ახლა ოღონდ ყურადღებით, ცოტა ესეთი გვაქვს ოფერი გვაქვს. როგორი ოფერი გვაქვს ოღონდ? ამ კონფიგურაციით არა, ასეთ სირთულეში არ გვინდა შემოსვლა. ეხა ძალიან საწყისია, ანუ აბსოლუტურად რუდიმენტურ საწყისებზე ვართ. შესაბამისად, ის წილი არარელევანტურია, რომელიც თქვით. შესაბამისად, ალბათ ჩვენ საწყის ეტაპზე ვთქვათ, არ ვიცი, არიცი რა, ხო არ ჯობია, ან ჩვენ დავილაპარაკოთ, ან მივცეთ საშუალება რაღაც ახალწინანდება გაუკეთოთ. თუ დავამოწოვებთ ქოუპს. ანუ თქვენ მოიფიქრეთ კონფიგურაციის ნაწილში საერთოდ განიხილავთ თუ არა ასეთ ოფერს და ჩვენ მოვიფიქრებთ კონკრეტულად ოფერის კონფიგურაციას. კარგი, კარგი. მე ვფიქრობ, რომ სადღაც საწყის ეტაპზე 15-15 ან 10% უნდა ქონდეს. რა გითხრათ, რა ვიცი. აი, მაშინა იმ საჭიროების კრიტერიუმი უნდა განსხვავდეს. საჭიროება არ დაგუძახებენ? ისინი დაგუძახებენ? მე რას ლაპარაკობენ? იმდენად ჩვენი კონტრიბუცია გამოდის კონცეფციაში და იდეაში, რომ რეალურად დაკვეთა უფრო გამოდის ჩვენგან ამის გაკეთებაზე, ვიდრე მათი იდეის და კარგი რამეს თავაზობ, ეგრეა და აუ თვითონ თუ რამეს გთავაზობენ, ამ მომისმინეთ მაშინ. რაღაც ძალიან დიდხანს იბჯელეთ. ძალიან შორს წავედით თქვენი კონცეფციიდან და ბოლოს. ამას დრო ჭირდება რომ გაიარე. ჩიხში. მე ჩამოვარდე. ბოლოს ჩიხში შევედი და გავწევდი. რამე კარგი თუ მოიფიქრეთ. დავწმუნდით რომ რთული ბიზნესია. კიდევ ერთ. რაღაც ეს ბიჭებიც აღიარებენ ძალიან საბათნიან და გულახდილად გიტყვეს. თქვენი ოფერი რა არის? მაშინ ესე რომ ვთქვათ, რაღაცა თქვენ ცოტა ამყალიბდით, რომ ეს სხვა იდეა მოგვივიდა, სანამ გასწირარი. ნამდვილად ეს იმაში შეიძლება. დღეს მოდი ესე ვთქვათ, მაშინ რომ გავამარტივოთ ეს თემა, ამ კონცეფციაზე ჩვენ ცოტა ამყალიბდით რა შემოგვეთავაზებია, იმიტომ რომ განსხვავებული მოსაზრება ქონდა და თქვენ იმაზეც ბოლომდე ვერ გავიზიარეთ ამ ფორმატით ესე ვთქვათ რა, რომ ამ ფორმატით მეც ვერ გამოყვებით ამ თემაზე და დანიშნე ახლა შევხედოთ. კარგი სასოს. ნებო, დიდი მადლობა რომ მოხვედით. პირველი რომ თქვენი შემართების ხელი ამიწევია. მე ვფიქრობ მეორე საქმეს გესმით. მე უბრალოდ თერიგი ფაქტორებიდან გამომდინარე ვერ მოვდივარ ამ თემაში, იმიტომ რომ არ მგონია მაგ ჩემი მოსაზრება და არ მგონია ამან დღეს ისე იმუშაოს როგორც ეს წარმოგენაში არის. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. სამადლოს გისურვებთ, სამადლოს გისურვებთ. კარგად. ჩემი უჯელეთ ძალიან დავაბნიეთ, მე მგონი ეს ადამიანები, მაგრამ რაღაც საბოლოო ჯამში ვერაფერზე ვერ მაინც დაგვეცნოთ. აა დავიყოლიეთ და უნდა გააკეთოთო, მაგრამ თავად ვერ შემოვიდნენ ასე ვთქვათ ჩვენს ბიზნესში თუ პარტნიორად.